კომუნიკატორი. კარლ ლაგერფელდმა პარიზის მოდის კვირაუზე შანელის ახალი კოლექცია წარმოადგინა. ჩვენება გრამპელეში დიდ სასახლეში გამართა. აღნიშნული ხელოვნების დიდი დარბაზი 1897 წელს აიგო. დიზაინერმა ის პარიზულ მყუდრო რესტორნად აქცია. მოდელები კი 80-იანი წლების ფრანგი ქალბატონების სტილში იყვნენ შემოსილნი. აღსანიშნავია, რომ მუზეუმი წელიწადში რამდენიმე დღეს გამოფენებს უთმობს. როგორც გრამპელეს წარმომადგენელმა აღნიშნა, მათთვის დიდი პატივია შანელის მოდის სახლთან თანამშრომლობა. ჩვენებამ წარმატებით ჩაიარა ლაგერფელდის იდეა და კოსტიუმები მოდის კრიტიკოსებმა დადებითად შეაფასეს. ბრიტანული გამომცემლობა ინდეპენდენტის ცნობით, მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი ბრაზილიელი მოდელი ჟიზელ ბუნდჰენი 2016 წლის აპრილში სამუდამოდ დაემშვიდობება პოდიუმს. ბრაზილიურ ჟურნალ მოდა ესტადაუსის მიცემულ ინტერვიუში 34 წლის მოდელი აცხადებს, რომ 20 წლიანი სამოდელო კარიერის დასრულება სწორედ საკუთარ სამშობლოში სურს. ჟურნალ ფორბსის ინფორმაციით, მხოლოდ გასულ წელს ჟიზელმა ჰონორარების სახით 47 მილიონი ამერიკული დოლარი მიიღო. ინგლისური, იტალიური, ესპანური, ფრანგული და გერმანული ენების მცოდნე მოდელმა დაამტკიცა, რომ წარმატების მისაღწევად სამოდელო სამყაროშიც კი მხოლოდ სილამაზე არ არის საკმარისი. სტელა მაკარტნიმ ომის დროს დაზარალებული ბავშვების დახმარება გადაწყვიტა. ამისათვის მან შექმნა მაისურების ახალი კოლექცია, რომლებზეც 15 წლამდე ბავშვების ათასობით გამოგზავნილი ნახატები და მხოლოდ ორი იქნება გამოსახული. გაყიდვიდან მიღებული სრული თანხაკი საქველმოქმედო ფონდ World Child UK-ში გადაერიცხება. ცნობილი გახდა ის ფაქტიც, რომ სტელა მაკარტნის ახალ წამოწყებაში მსახიობი ანჯელინა ჯოლიც ჩაერთო. მაისურების ღირებულება ნახატის მიხედვით 55 და 125 ამერიკული დოლარი ღირს. მათი შეძენა სტელა მაკარტნის საიტზეა შესაძლებელი. კომუნიკატორი.